მოგესალმებით, მეგობრებო. Მეორე გაკვეთილს ვიწყებთ მეათე კლასელთათვის. Სათაურით ისტორიული თხზულება. Ყველას კარგად მოგეხსენებათ, რომ ისტორიული თხრობა თავიდანვე პირველადვე ჟამთააღმწერლობით ფორმით წარმოიშვა. Ადამიანი თანმიმდევრულად აღწერდა, იწერდა ან უყვებოდა ამა თუ იმ ისტორიულ მოვლენებს, სხვებს, თავის თანამემამულეებს, თანამოქალაქეებს და ასე შემდეგ. ისტორიკოსებისათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და საინტერესო სწორედ ამ ტიპის ნაწარმოებები, რადგან ისინი გადმოგვცემენ მოვლენათა მიმდინარეობას გარკვეულ პერიოდში, გარკვეულ ისტორიულ მონაკვეთში. არსებობენ ნაწარმოებები, რომლებიც მოგვითხრობენ ერთი მეფის, მთავრის, დიდებული პირის შესახებ. არსებობენ ნაწარმოებები, რომლებიც მთელ ეპოქებზე მოგვითხრობენ. ამ ტიპის ნაწარმოებებს მატიანეებს ვეძახით. წარმოიდგინე, რომ ხარ ისტორიკოსი. შენი ოჯახის ისტორიის აღწერას ფიქრობ. უნდა გაიხსენო თანმიმდევრობით ის მოვლენები, რაც გახსოვს და ის მოვლენებიც, რაც შენთვის შენი ოჯახის უფროს წევრებს აქვთ მონათხრობი. თქვენ ასეთი ტიპის დავალებები ალბათ სკოლაში უკვე გქონიათ. ესეც ერთ-ერთი დავალებაა საკუთარი ოჯახის ისტორიის შექმნა ან საკუთარი კლასის ისტორიის შექმნა. შეეცადეთ, რომ გააკეთოთ ეს. დაუშვათ, რომ ხელთ გაქვთ მამის, პაპის ან უფრო შორეული წინაპრების მიერ შემორჩენილი ან შექმნილი რაიმე თხზულებები, რომლებიც საკუთარ ისტორიას ყვებიან ან ურთიერთ მიმოწერა აქვთ ჩვენს წინაპრებს ერთმანეთთან. აი სწორედ ასე იქნება მატიანეები. სხვადასხვა დროს მსოფლიოს სხვადასხვა ხალხებმა თითქმის ყველა დამწერლობის მქონე ერმა თავისი მატიანე შექმნა. მაგალითად, ახლა ერთ-ერთს წარმოგიდგენთ, ძალიან ცნობილი მოღვაწის, საფრანგეთის ფაქტობრივად სახელმწიფოებრიობის, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ფუძემდებლის, კარლოს დიდის ცხოვრებიდან ნაწყვეტი, რომელიც ეინჰარტს ეკუთვნის, არის მერვე მეცხრე საუკუნეების ამბავი. შეუდექირა ჩემი ხელისუფალისა და მფარველის, დამსახურებულად სახელგანთქმული მეფის, კარლოსის ცხოვრების, ხასიათისა და გმირობების აღწერას, მიზნად ვისახავდი, ამბები გადმომეცა მოკლედ, მაგრამ თან არც ერთი ცნობა არ გამომრჩენოდა. მართალია, ეჭვი არ მეპარებოდა, რომ ჩემ გარდა კიდევ გამოიძებნებოდნენ განათლებული ადამიანები, რომლებიც თანამედროვე ისტორიას აღწერდნენ. მაინც დარწმუნებულა, რომ ვერც ერთი მათგანი ისე ზუსტად ვერ აღწერს იმას, რაც მე შევიცანე და საკუთარი თვალით ვიხილე. მთავარია, დავიწყებას არ მიეცეს ამ დროის უდიდესი მეფის საქმეები და სახელოვანი ამბები. ნახეთ, როგორ უდგება საქმეს მემატიანე. აქებს, ადიდებს, ცდილობს, რომ ნეიტრალური პოზიცია შეინარჩუნოს, მაგრამ ამას რასაკვირველია ვერ ახერხებს, რადგან ამ პერიოდში ძალიან ძნელი იქნებოდა მეფის კარზე არსებული მემატიანესათვის შეენარჩუნებინა რეალური სურათი. შემდეგი, რაც მინდა გაგაცნოთ, ეს არის ბიზანტიური წყარო ალექსია და ანა კომნენოსისა. რა თქმა უნდა, გამორიცხულიც კია სხვანაირად, რომ კიდე ვიმეორებ, იმ ეპოქის, იმ სამეფო კარის, იმ საგვარეულოს ხშირად წარმომადგენელი მემატიანე გადმოსცემდეს კრიტიკულ სიტუაციას. მარადიული დროის დინება
თან წარიტანს ყოველივეს. Ის თავის მორევში შთან თქავს, როგორც უმნიშვნელო მოვლენებს, ისე დიდ საქმეებს. Ღირსეულს ხსოვნისათვის. Ისტორიული თხრობა კი კრებს ყველაფერს, რაც მეხსიერებაში დარჩა. Თუ არ გადაარჩინა ის შთამომავლობისათვის, ისტორიულმა თხრობამ ყველაფერი დუმილის წყვდიათში აღმოჩნდება. Აქ მინდა გავიხსენო თქვენს მიერ მეცხრე კლასში ნასწავლი ერთი ეპიზოდი, როდესაც დავით აღმაშენებლის მემატიანე დავითზე წერს ესეთ პატარა ფრაგმენტს, მოგახსენებთ, რომ ალექსანდრე მაკედონელის ზე მეტი ღვაწლი ქონდა მასო და მეტი საქმეები უკეთებია, მაგრამ მას უფრო ნაკლები შემქებელი გამოუჩნდა ჩემი სახით, ვიდრე ალექსანდრესო. ფაქტობრივად თავს იმცირებს, თუმცა დიდებული საისტორიო თხზულება აქვს დაწერილი, მაგრამ ამბობს, რომ წარმოუდგენელი იყო ყველაფერი იმის ესე ზუსტად აღწერა, რასაც დავით აღმაშენებელი ქმნიდა და მოღვაწეობდა. ქართლის ცხოვრებაში თამარ მეფის ისტორიკოსიც ასეთი პოზიციით არის. ის, რაც მიხილავს და ბრძენთაგან ან გონიერ კაცთაგან გამიგონია, შემდგომ თაობებს უნდა შეუნახე და მეფეთა ისტორია გადმოცე, რადგანაც და შემდეგ ხსნის სასულიერო ტერმინოლოგიით, რადგანაც ეს ყველაფერი ღვთისგან არ აქვს დავალებული მას და რომ არ აღწეროს თამარის ასეთი სრულქმნილი პიროვნების ისტორია, თავს დამნაშავედ იგრძნობსო. ასე საუკუნეთა მანძილზე ივსებოდა და იქმნებოდა საისტორიო წერილობითი წყაროები და განსაკუთრებით საყურადღებოა საქართველოს დაქუცმაცებულობის შემდეგ, ანუ მე-15 საუკუნის ბოლოდან და მე-16 საუკუნიდან დაწყებული ის ისტორიული თხზულებები, რომლებიც აღწერენ საქართველოს სამეფო სამთავროების მდგომარეობას. ერთ-ერთი ასეთი მე-18 საუკუნის ისტორიკოსი, პაპუნა ორბელიანი, ასე აღწერს სიტუაციას. ვინაიდან აქამდე უკვე აღწერილი იყო ქართლის ამბები და მის აღწერილს სეხნია ჩხეიძის აღუწერია, დარჩა ის, რაც შემდეგ მოხდა ან მოხდებოდა. ესე იგი, ფაქტობრივად ამბობს, რომ მისი თხრობის გამაგრძელებელია. მე პაპუნა ორბელიანმა ხელი მოუკიდე აღწერას, ჯერ ერთი იმიტომ, რომ ის ამბები არ მისცემოდა დავიწყებას და მეორეც იმისათვის, რომ ჩვენმა შემდგომმა თაობებმა იცოდნენ ამ დროის შესახებ. არასოდეს ყოფილა ქართლში ისეთი გაჭირვება, დამპყრობლებისა და ქვეყნის მართველთა ხშირი ცვლა სამწუხაროდ, როგორც ახლა. არ დავიზარე და ამ საქმისათვის ხელის მოკიდება გადავწყვეტე, როგორც შემეძლო. აი, ასე აღწერს სეხნია პაპუნა ორბელიანი მე-18 საუკუნის სიტუაციას. ახლა ასეთი კითხვები ჩნდება. რა მიზნებს ისახავენ ამ ისტორიული წყაროს ავტორები, როდესაც ასეთ თხზულებებს ქმნიან? ახლა რასაკვირველია, ჩვენი ურთიერთკავშირი ამ ეტაპზე შეუძლებელია და პირდაპირ ვერ მიპასუხებთ, მაგრამ დავფიქრდეთ, ბაბა, რომელიმე ისტორიკოსი თავის თხზულებაში, რომ აღწერს პროცესს, რა მიზნებს შეიძლება ემსახურებოდეს. შევადაროთ მათი მიზნები თუნდაც იგივე ეპოქის სხვა უცხოელი ისტორიკოსების მიზნებს. ემთხვევა თუ არა ისინი ერთმანეთს, განსხვავდება თუ არა, ან რატომ განსხვავდება თუ განსხვავდება. აქ ახლა საკითხი დგება ასე: რა არის პირველადი წყარო და რა არის მეორადი წყარო? Ну, ალბათ ადვილი ასახსნელია. პირველადი არის წყარო, როდესაც მემატიანე თვითმხილველია პროცესის, ყვება ამბავს და ფაქტობრივად პირველ პირში აღწერს რაიმე მოვლენას.
არ შეიძლება არ გაგახსენდეს სამ პერიოდში დავით აღმაშენებლის ისტორიკოსის მონათხრობი ერწუხის ბრძოლის შესახებ, რომელიც გაოცებულია და ამბობს, რომ როდესაც მეფეს სარტყელი შემოვხსენით, სისხლმა, შედედებულმა სისხლმა იხულა მისი აბჯრიდან და ჩვენ გვეგონა რომ იგი დაჭრილი იყო, თუ აღმოჩნდა შემდეგ, რომ ეს სხვა მიზეზით იყო ეს ყველაფერი გაკეთებული. Კიდევ ერთი კითხვა ჩდება სუბიექტური და ობიექტური აზრის შესახებ. შესაძლებელია თუ არა ისტორიკოსი იყოს ობიექტური, თუ აუცილებლად სუბიექტურია, რადგან ის მხოლოდ იმ ამბებს აღწერს, რომელიც მასთან ახლოს არის, მისთვის სასურველი და ხანდახან საოცნებოც არის. სხვათა შორის არსებობს მოსაზრება ისტორიკოსებში, რომ აი რითი განსხვავდებაო ამბობენ ისტორიკოსი და ჟურნალისტი, რომ ჟურნალისტი აღწერს თანამედროვე ამბებს, ისტორიკოსისათვის ძალიან ძნელია დღევანდელობის შეფასება. არათუ დღევანდელობის, ჩვენი სახელმძღვანელოები, რომ გადახედოთ და უშოთ ბოლო ნაწილებს, რამდენიმე ათეული წლით ადრე მთავრდება, რადგან ჩვენი ავტორებიც, მათ შორის რა თქმა უნდა მეც, ჩვენ ყველას გვიჭირს შევაფასოთ, სანამ გარკვეული დრო არ გავა, სანამ გარკვეული მანძილი არ დაშორდება, სანამ იმ ჩვენი თანამედროვეობის საქციელის ან ქცევის შედეგები არ იქნება თვალხილული და თვალსაჩინო. თქვენ თვითონ სხვადასხვა მასალის მოძიებისას ან სხვადასხვა თემის წერისას იყენებთ თუ არა წერილობით წყაროებს? რა თქმა უნდა იყენებთ. ეს წერილობითი წყაროები არის როგორც ხატრული ლიტერატურა, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ, ისე ისტორიული თხზულებები და თქვენ უკვე უფრო ასაკში, რაც მეტი დრო გავა, უფრო ხშირად დაგჭირდება ჩაუღრმავდეთ ჩვენს ისტორიასა და ისტორიულ წყარობებს. ასეთი დავალება გვაქვს სახელმძღვანელოში მოტანილი, რომ დაწერე თემა ჩემი კლასის ისტორია. რასაკვირველია, სუბიექტური იქნება ეს ყველაფერი, მაინც და მაინც ჯერ ერთმანეთს ნუწაუკითხავთ, შეაფასეთ, დაუფიქრდით, ეცადეთ იყავით ობიექტურები და არ შეაფასოთ ერთმანეთი კლასები და კლასელები იმის გამო, თუ გუშინ რა ურთიერთობა ჰქონდათ ან თუნდაც თემის დაწერის დროს. შევეცადოთ ადამიანები ზოგადად ვიყოთ ობიექტურები, თუმცა კიდევ ერთხელ გიმეორებთ, რომ ეს საკმაოდ ძნელია. შემდეგ ამ ყველაფერზე იმსჯელეთ კლასში, უფრო იმსჯელეთ, რადგან ჯერ კიდევ მაგასახშიც და უფრო სასახშიც მსჯელობის კულტურა, მსჯელობის უნარი გასამუშავებელი აქვს და გამომუშავება ჭირდება ყველაფერ ამას. ასეთი დატვირთული იყო დღევანდელი დღე, რა გამოლევს ისტორიულ წყაროებზე საუბარს. უამრავი ისტორიული წყარო გვაქვს, უამრავი ისტორიული პირი, რომლის შესახებაც შემდეგ განვაგრძობთ საუბარს და შემოგთავაზებთ ალბათ მომავალში სხვადასხვა ისტორიულ პირთა პორტრეტების შექმნას. ამჯერად დავასრულებ. მადლობ ყურადღებისთვის.